საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ოზურგეთის რაიონის სოფელ ბახში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან და მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა. შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო. გურიის სამხარეო პოლიციის თანამშრომლებმა ჟურნალისტებს სოფელ ბახვის ცენტრალურ გზაზე გადაადგილების საშუალება არ მისცეს. პრობლემა შეექმნა ორ მოქალაქესაც. ისინი სოფელ ბახში სტუმრად მიდიოდნენ. სოფლის ცენტრალურ გზაზე თავისუფლად მხოლოდ საჯარო მოხელები გადაადგილდებოდნენ. ჟურნალისტებს არ უშვებს. ვისი ბრძანება? დანარჩენზე მიმართეთ ჩვენს პრესამსახურს. და რატო არ გვაცემთ ცენტრალურ გზაზე? დანარჩენზე მიმართეთ საქართველოს შინაგან საქმეთა პრესამსახურს. და ტელეფონის ნომერი მოგაცეთ. მიმართეთ პრესამსახურს. როგორ მიმართოთ? ხომ უნდა ვიცოდეთ. ტელეფონის ნომერი მოგაცეთ. მიმართეთ პრესამსახურს დანარჩენზე.